Me compré დღევანდელი ჩვენი ტრენინგი ეხება კონკრეტულად ახალ პარტნიორებს. დღეს გადავწყვიტე, რომ დეტალურად გავიაროთ მთელი პროცესი, ასე ვთქვათ, როდესაც გვიერთდება ახალი პარტნიორი და აინტერესებს ჩვენი პარტნიორული პროგრამა. ეგ ერთი. მეორე, აინტერესებს როგორ შეიძლება ითანამშრომლოს კომპანიასთან, აინტერესებს როგორ შეიძლება შექმნას შემოსავალი. და ყველაზე მთავარი, რაც ყველას აინტერესებს და ამაზე კითხვებს სვამენ ხოლმე, ეს არის, მეგობრებო, როგორ შეიძლება განვითარდეს კომპანიას Skyward Community, თუ კი მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ითანამშრომლოს, გახდეს ინვესტორი და ასე შემდეგ. დღეს ვერ ვიტყვი, რომ რატომ დგას ეს საკითხი ზოგადად ასე აქტუალურად, რომ რაღაცა ვისწავლოთ ცოტა, წინ წავიდეთ, განვითარება მივიღოთ. ამის იქეთ კიდევ რასაც ისწავლიან ადამიანები, იმის დამადასტურებელი დოკუმენტი ჭირდებათ, ხო? ძალიან ხშირად ითხოვენ ხოლმე, რომ მე ვთქვათ, აი ეს ამდენი ტრენინგები მოიშლა და შეიძლება თუ არა მიიღო სერტიფიკატი. რამდენიმე დღის წინ, მეგობრებო, ჩავატარეთ პრეზენტაცია კითხვა-პასუხის რეჟიმში, ასეთი ბრიფინგის სახით, ხო? და აი იმ ბრიფინგიდან ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ცურული წამოვიდა, რომ ისწავლონ, განვითარდნენ, მაგრამ მე კერძოდ კიდევ ცალკე შეკითხვები დასვეს იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ რომ გავივლით აი ამ ტრენინგებს, მივიღებთ თუ არა რაიმე სერტიფიკატს. მოდით ასე ჩამოვყალიბდეთ და მე ახლა თქვენ აგიხსნით, რას ნიშნავს, როცა ადამიანი ღებულობს პროფესიონალურ ტრენინგებს, რას ნიშნავს, როდესაც კომპანიის ოფიციალურ ტრენინგებზე არის და ასე შემდეგ. ნახეთ, აი ეს სისტემა, რომელშიც ახლა ჩვენ ვართ, ეს არის ვებინარების სისტემა. სხვადასხვა ენაზე ტარდება, მეგობრებო, რომ შეხვიდეთ ამ საიტზე, Skyward Community-ს ვებინარების საიტი არსებობს, რომ შეხვიდეთ, თქვენ ნახავთ იქ მრავალეროვან, ასე ვთქვათ, ვებინარებს. ყველა თავის ქვეყანაში სპიკერები ყავთ და ატარებენ თავიანთ მშობლიურ ენაზე აი ასეთ პრეზენტაციებს და ტრენინგებს. პრეზენტაციებს და ტრენინგებს. რატომ არის ეს? კომპანია ყველანაირად უქმნის ბიზნეს გარემოს და კომფორტულ გარემოს პარტნიორებს, რომ მათ მიიღონ ის, რაც კომპანიისგან შეიძლება მიიღონ აბსოლუტურად უფასოდ. იმიტომ რომ ეს არის კომპანია, რომელიც იზიდავს ინვესტიციებს იმისათვის, რომ პროექტები სწრაფად განვითარდეს, მოხდეს, ასე ვთქვათ, რეალიზაცია ახალი მიზნობრივი პროექტების და ამაში ხელშეწყობას ჩვენი დეპარტამენტიც აკეთებს, თუ კი არა ძალიან სერიოზულ საქმეს აკეთებს, ხო? ის სააქციო პაკეტები, რომელიც იყიდება და მე-15 ეტაპი ჯერ კიდევ წინ გვაქვს და ძალიან ბევრ ადამიანს ეძლევა საშუალება, რომ შეიძინოს ეს პაკეტები და მიიღოს სარგებელი, საინტერესო სარგებელი ძალიან მოკლე ხანში, ნუ ხვალდაზე გარა, მაგრამ მოკლე პერიოდში. ამას არ დაჭირდება ძალიან დიდი წლები, ხო? ეს უკვე საინტერესოა და პრეზენტაციები ჩვენ ამაზე ვლაპარაკობთ. და ამასთან დაკავშირებით, რომ ეს ჩვენი ინვესტორები, პარტნიორები, კლიენტები, ყველა ვინ ჩვენ პლატფორმაზე შემოდის და თუნდაც მხოლოდ რეგისტრირდება, ხო? მათ უნდა ქონდეთ, მეგობრებო, ძალიან ბევრი საინფორმაციო წყარო. არა მარტო იმ კუთხით, რომ მშენებლობასად მიდის, კითხვა-პასუხის რეჟიმში ბრიფინგები და ასე შემდეგ. არა მარტო ეს, არამედ მან თვითონ როგორც პიროვნებას, ესე იგი თქვენ როგორც პარტნიორებმა, როგორც პიროვნებებმა აუცილებელია, მეგობრებო, რომ ქონდეთ განვითარება ყველანაირი მიმართულებით. არა მარტო ინფორმაციულად, რომ სიახლეები მოისმინოთ ხოლმე და ახალ ამბებში შეხვიდეთ და თქვა ჩავატაროთ ასეთ შეხვედრები და ჩვენ ახალი ამბები მოგიყვეთ კომპანიას. არა, აი თქვენ როგორც ინვესტორი რახან გადაწყვიტეთ, შემოხედით, გააკეთეთ ინვესტიცია ამ კომპანიაში. კომპანია ცდილობს, რა თქმა უნდა, თუ კლიენტს ეს უნდა, თუ პარტნიორს ეს უნდა. იძულებითი არაფერი არ არსებობს, ხო ასეა? მით უმეტეს ჩვენ კომპანიაში ძალიან ლოიალურია დამოკიდებულება ყველას მიმართ. და სწორედ აი ამ დამოკიდებულებიდან გამომდინარე, კომპანია ცდილობს, რომ გაუკეთოს ისეთი შეთავაზებები, რომ ეს ადამიანები ინვესტორებად რომ არიან წოდებული, არ აქვს მნიშვნელობა 250-იანი პაკეტი აიღო თუ 150-იანი პაკეტი აიღო. ყველას ქვია ინვესტორი, ხო? და ამიტომ ცდილობს, რომ მათ მისცეს ისეთი ცოდნა და ისეთი განათლება და ისეთი მიდგომა და ისეთი ხედვა, რომ მან შეძლოს თუნდაც იმ თავის 250-იანი პაკეტით ნაყიდი აქციებით
სარგებელი ნახოს, როგორ ნახოს და იმ დონეზე განვითარდეს, რომ ჩვენი კომპანიის თაობაზე, ჩვენ პროექტების შესახებ, რომ ისაუბრებს, შეესაბამებოდეს ამ კომპანიის იმიჯს. Არც აღარ ამდენად გასაგებად ახსენი, მაგრამ ნახეთ, თვითონ კომპანია ფიქრობს ამაზე, რომ თუ კი მას აქვს ვიღაცას აქვს ჩვენი აქციები, ხო? ფლობს აი რაღაცა აქციებს 6000, 10000, 5 მილიონს თუ 70 მილიონს. მნიშვნელობა რა აქვს? ამ ადამიანს ჰქონდეს კომპეტენტური მიდგომა იმაზე, რასაც ის ფლობს. ჯერ ერთი რომ თავის თავს მოუტანოს სარგებელი და მეორე ვისაც გადასცემს ინფორმაციას, აი მისი ინფორმაცია უნდა შეესაბამებოდეს კომპანიის იმიჯს, მეგობრებო. Ამ ყველაფრის გამო კომპანია აკეთებს მრავალ მხრივ განვითარებას თავისი პარტნიორებისა თუ ინვესტორებისა თუ კლიენტებისა თუ მოკლედ ის ვინც კონკრეტულად არის ჩვენ კომპანიაში და არის უკვე ინვესტორი. გამიგეთ? მოდით აქედან დავიწყოთ, რომ პლატფორმაზე თქვენ პლატფორმაზე არის ძალიან ბევრი ინფორმაცია, დაწყებული პრეზენტაციიდან ვიდეო მასალები, დოკუმენტაცია და ასე შემდეგ. თუ მარტო პლატფორმით შემოიფარგლებით, თითოეულ მენიუში რომ შეხვიდეთ, თითოეულ განყოფილებაში ამოიღებთ თქვენთვის ძალიან საინტერესო მასალას, რომელიც შეგიძლიათ ამოიწეროთ. თქვენივე კითხვებს გასცემს ეს პლატფორმა პასუხს, მეგობრებო, და თქვენ ეს აუცილებლად უნდა გააკეთოთ. ეს პლატფორმა თქვენივე კითხვებს გასცემს პასუხს, მეგობრებო, და ამითაც შეიძლება იყოს კმაყოფილი. ნახეთ, ახლა ცოტა წინ წავიდეთ. Თუ მაგალითად $300-ზე მეტი არის უკვე ინვესტიცია გაკეთებული, თქვა, მე ვარ ინვესტორი და შევიტანე $50, შემდეგ თვეში კიდე 50, შემდეგ მოკეთ 6 თვის განმავლობაში $300 ხო შევიტანე. აი ასეთ პარტნიორს უკვე ავტომატურად ეძლევა ისეთი ტრენინგები, იქ არის ჩაწერილი 45 გაკვეთილია, მეგობრებო. ძალიან ცნობილი, მსოფლიოში ცნობილი ტრენერი არის ჩაწერილი ინგლისურენოვანია და თავისი თარგმანით ამაში ყველაფერში კომპანიამ გადაიხადა ფული და თუ მაგალითად მე აბსოლუტურად დამოუკიდებელი ვარ და არ მჭირდება სპონსორი, არ ვურეკავ არავის, არ ვკითხულობ ვინმესთან რამეს, მე შემოიფარგლები ჩემ პლატფორმით, ბერმაისის ხომ მე თვითონ გავერკვევი. მე თვითონ შევალ, მე თვითონ გავაკეთებ, მე თვითონ გავერკვევი და რამდენადაც ასე იცის ბერმა კომპანიამ აი თვითონ გარკვევისათვის პლატფორმაში ავსო ამ მთელი ინფორმაციით. იქ არის ავტომატური ტრენინგებიც, რომელზედაც შეგიძლიათ დააჭიროთ ხელი და 45 გაკვეთილი, მეგობრებო. თქვენ თუ დაუგეგმავთ თქვენ თავს, რომ შეისწავლოთ ყველა დეტალი, რაც ამ ტრენინგებზე მიმდინარეობს, ძალიან კარგია და ეს არის იდეალური. ეს ერთი, რომელიც არის მუდმივად იქ და თქვენ შეგიძლიათ ამით ისარგებლოთ, ეს კომპანია მიყიდა, ფული გადაიხადა, თარგმანი გააკეთა, ინგლისური, რუსულია, ორენოვანია. რა თქმა უნდა, ახლა 17 ენაზე და 25 ენაზე ამას ვერ გააკეთებდა და არანაირი აზრი არ აქვს, თუ ვინმე სწავლა უნდა ისედაც და ასედაც წვდომა ამ ორ ენასთან აქვს ფაქტიურად ყველას, ხო? თუ არ აქვს, თარგმნონ თვითონ მაშინ. თუმცა პლატფორმაზე ეს არის ორ ენაზე. მე ვამბობ ამ ავტომატურ ტრენინგებზე. ეს პირველი, რაც განათლების კუთხით შეიძლება მოხდეს. პირველი კი ეს უკვე მეორე თქვი, ხო? პირველი, რაც პლატფორმაზე შეიძლება წაიკითხოთ, მეორე ავტომატური ტრენინგები, რომელიც არის 45 გაკვეთილი და კი ბატონო, ოღონდ $300 მაინც თუ გაქვს ინვესტიცია. თუ მაშინათვე შეიტანთ $300, ეს ტრენინგები გექნებათ მაშინათვე, ასე ვთქვათ, ახალი მოსული ადამიანი უკვე ინვესტიცია გააკეთა, ძალიან უნდა რომ გაერკვიოს რა ხდება, როგორ ვიმუშაო, რა გავაკეთო შემოსავალი, როგორ მივიღო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩართავს ამ 45 გაკვეთის დღეში ერთი გაკვეთილი რომ მოისმინოს, ნუ სადღაც თქვენ ნახევარში ალბათ ზათ იქნება. Ну, ესეც არის თქვენი, არ არის დიდი გაკვეთილები, ასე რომ შეგიძლიათ გამოიყენოთ და ისარგებლოთ ამით, ხო? შემდეგი. ის რაც არის მაგალითად ვებინარების საიტზე, მეგობრებო. ეს ვებინარები რაც სტარტდება, ყველაფერი არის გამოქვეყნებული. მოვლენები არის ასეთი ნაწილი, საბიციე, აი იმ ნაწილში არის, მეგობრებო, ვებინარები გამოქვეყნებული ყველა ენაზე. თუ გადახვალთ საიტზე, ამ საიტზე უკვე მთელი ჩატარებული ვებინარების, ალბათ უკვე ერთი წლის და მეტის კიდევ ჩატარებული ვებინარების მთელი არქივია, მეგობრებო. და აქ არის არა მარტო სხვადასხვა ენაზე ასე კომპანიის სპიკერების მე ჩატარებული, არამედ აქვე არის ყველაზე მთავარში ამოგივათ ეს, რომ ნახოთ კომპანიის მართლობითი საბჭოს ტრენინგები. ეს არის საბჭოს წევრების, ეს არის ვლადიმერ მასლოვი,
ეს არის ალექსი სუხადოევი, რომლებიც მეგობრებო, ერთს აქვს აღებული მიმართულება, კითხვა პასუხს უპასუხოს და ამაზე აწყობილი ვებინარებია და მეორე არის მეგობრებო ალექსეი სუხადოევის, რომელიც სულ სიახლებზე ლაპარაკობს, ზოგადად სოფლიოში რა ხდება, ბაზარზე რა ხდება, ფინანსებში რა ხდება, კომპანიაში რა ხდება, არაბეთში რა ხდება და ზოგადად რა ხდება სათაოფიში. აბსოლუტურად სულ სიახლებზე აწყობილი ვებინარები აქვს. ორ კვირაში ერთხელ თითოეული წევრი გამოდიან და ატარებენ ამ ვებინარებს და ეს ვებინარები ყველაფერი ავტომატურად იდება YouTube-ის არხზე. და ამგვარებსაც რომ აკრიფავთ, ამგვარების ყველანაირი დროის, წლის, ყველანაირ ვებინარს მოძებნით. არქივია იქ ისეთი მეგობრებო, რომ 2014 წლიდან რაც კი ტარდება კომპანიაში, იმასაც იპოვით. ამას იპოვით ჩვენს პლატფორმაზე, ამას იპოვით ვებინარების პლატფორმაზე. ისე იგი, ხანდახან რომ დავფიქრდები ხოლმე მეც და მინდა რომ თქვენ ეს გაგიზიაროთ ეს ჩემი ემოცია, რომ თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამდენად უკვე ინფორმაცია. ხანდახან რომ ვზივარ და ჩვენ კითხვებზე პასუხს ვაძლევთ საზოგადოებას, ეს აუცილებელია ჩვენი პროექტისთვის, ხვანინდელი დღისთვის, მომავლისთვის, იმნიცკის გეგმებისთვის. ეს არის აუცილებელი, რომ ჩვენ მონაწილეობდეთ ამ ხარდაჭერაში, მაგრამ მართლა ძალიან ბევრი, რაც ავტომატურად რჩება და შეგიძლია ჩემს და ჩემი პარტნიორების და ლიდერთა საბჭოს გარეშეც ყველაფერში გაერკვეთ. მაგრამ ყველაზე ძლიერი რაც არის, მეგობრებო, ეს არის ჩვენი ურთიერთობები. და როცა ჩვენ ცოცხლად ხვდებით ერთმანეთს, ეხლა ოფლაინში შეხვედრები არა გვაქვს, მაგრამ ზუმი თითქმის ცოცხლად შეხვედრას გაუთანაბრდა ეხლა. აბსოლუტურად ლამის ბიზაშვილ ამიდაშვილებს ვზივართ და ზუმით ლაპარაკობთ უკვე. გასაგებია, რატომ ამას აღარ ვიტყვი, ხო? და ამ ურთიერთობებს მაინც არაფერი არ ცვლის და ადამიანებისთვის ესეც მნიშვნელოვანია და ამიტომ ჩვენ მუდმივად ვართ ეთერში. ჩვენ მუდმივად ეთერში ვართ, იცით? არ წყდება ეს სისტემა არსად. წყდება რას ნიშნავს? ხო შეიძლება ერთხელ ჩაატარო, მეორე ხარ ჩაატარო, ან 10 ჯერ ჩაატარო და მე-11-ით აღარ ჩაატარო. ესე არ არის, მეგობრებო, ეს იქნება მუდმივად და ამას აკეთებს ანატოლი უნიცკი, მეგობრებო, 2014 წლიდან დღემდე. დღეს არის 2021 წელი. უკვე რეალიზებული პროექტებია, უკვე მშენებლობა დაწყებულია, მაგრამ ეს მიმდინარეობს და მიმდინარეობს და მერე და მერე 15 ეტაპით დაიხურება და უკვე დაიწყება შიდა შესყიდვები და კომპანიის მიერ შესყიდვები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გრანდიოზული გეგმები აქვს კომპანიას და ეს გრანდიოზული გეგმები დაწყებულია, მეგობრებო, ხო? აი თქვენ ნახეთ მერე რა დატვირთვით და როგორი აქტიური მუშაობით იმუშავებთ ჩვენ. აი სწორედ ამისკენ მივდივართ, რომ ჩვენ ვამზადებთ ახლა ახალ კადრებს, ამ პროცესებში ძალიან ბევრ ადამიანს ჩავთავთ და თვითონაც ექნებათ ამ ადამიანებს სარგებელი, თვითონაც ექნებათ შემოსავალი და თუ კიდღე შეუძლია კომპანიას რომ ანაზღაურებადი შტატები შესთავაზოს, დაუძახოს თავის აქტიურ აქციონერებს და უთხრას რომ ჩვენ ამის გაკეთება გვინდა და თუ კი მიიღებთ მონაწილეობას გადაგიხდით და ასე შემდეგ, ხო? მერე და მერე ეს უფრო მეტი იქნება. ასეთი წინადადებები რაც დრო გადის, ჩვენ 2017 წლიდან ვმუშაობთ მეგობრებო საქართველოში და რაც დრო გადის, უფრო და უფრო მეტი ახალი წინადადებები შემოდის კომპანიისგან. უბრალოდ უნდა ვიყოთ კომპანიის სტრატეგიაში, უნდა ვიმუშაოთ, უნდა ვიყოთ აქტიურები, ჩართულები ყველა პროცესებში, უნდა გაგვაჩნდეს დამოკიდებულებები ამ ყველაფერთან, ხო? ქმნიდეთ ჩვენ საკუთარი იმიჯს კომპანიის იმიჯთან შესაძფერის და ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამ ადამიანებს ექნებათ უფრო მეტი საშუალება, რომ დასაქმდნენ კიდე უფრო აქტიურობით. როდესაც კომპანია ამას გამოაცხადებს, გამიგეთ? ასე რომ ასე, აი ძალიან ბევრია ამის საშუალება და რაც შეეხება ამ ცოდნა განათლების საშუალებას, აი ეხლა აქედან ამ ეთერიდანაც მინდა გამოვაცხადო, რომ გარდა იმისა, რასაც კომპანია თვითონ გეგმავს, რაც ავტომატურად გვაქვს, რაც ის 45 გაკვეთილი პლატფორმაზე გვაქვს, რაც ეს ვებინარები საიძია, ამდენი ტრენინგი და პლუს კიდევ პრეზენტაცია, ამის გარდა გამომდინარე იქიდან, რომ მე ვარ ერთ-ერთი თანამშრომელს ვიტყვი, იმიტომ რომ მე ვარ ერთ-ერთი თანამშრომელი კომპანიის, რომელსაც შემოთავაზებული მქონდა ჯერ როდესაც ვიწყებდით საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი გახლავართ და მე ამან ძალიან დამაინტერესა, რომ მე ვყოფილიყავი ამ ყველაფრის ხელმძღვანელი, იმიტომ რომ მე დავიწყე ეს საქმე და რა თქმა უნდა ამაზე უარი არ მითქვას და მუშაობა მიმართულები და პლუს სპიკერიც ვარ, კომპანიის სპიკერი, რომელიც ასე სტაბილურად მუდმივად ყველანაირ პროცესებში ჩართული ვარ და მე წეღან გითხარით, რომ ეს ყველაფერი არის ანაზღაურებადი, მეგობრებო, და მე ჩემი მხრიდან გარდა იმისა, რასაც კომპანია ითხოვს, რომ ჩავატარო ვებინარი, ჩავატარო ტრენინგი, ჩავატარო პრეზენტაცია, თქვათ, ხო? გარდა ამისა, მე მინდა მაქსიმალურად ჩემ გუნდს,
ის ადამიანები, ვინც აქტიურად არიან ჩართული პროცესში, ის ადამიანები, ვინც დღეს მიმდინარე განმარტებებს იხდიან, მე მათთვის კიდევ დამატებითი ცოდნა მივცე, რომ მათ იმას, რასაც გამოიყენებენ ჩვენ კომპანიაში სამუშაოდ, კიდევ მიამატონ პროფესიონალური ხაზით განვითარება, პიროვნული განვითარება მიამატონ და საშუალება მივცე ის რისი საშუალებაც მე მომცა კომპანიამ 3-4 წლის წინ, ასეთივე საშუალება მივცე მათ განვითარების, ტრენინგებზე დასწრების და აკრედიტაციისა და სერტიფიკაციის საშუალება მივცეთ. Რაც თქვენ გექნებათ მიღებული მეგობრებო, ევრო კოუჩინგის ასოციაციიდან ეს აკრედიტაცია და სერტიფიცირება ამ ტრენინგების არ არის Skyways. Skyways აქვს თავისი ტრენინგები, როგორც ამდენი ხანი ხსნი ამაზე ვსაუბრობ, მაგრამ მე მაქვს კიდევ დამატებითი საშუალება, რომ მათ მიცე ისეთი ცოდნა, საბაზისო ცოდნა კოუჩინგის ასოციაციის პროგრამის საბაზისო ცოდნა, რომელიც თქვენ ჩაგეთვლებათ ოფიციალურად გავლით ტრენინგებში, ჩათვლის ამას ასოციაცია, ჩვენ უკვე ხელშეკრულება გავაფორმეთ და ამ ჩათვლილ საათებს სერტიფიცირებით, ასე ვთქვათ, გადაგიხდიან. ეხლა რას ნიშნავს ეს? Ძალიან ბევრი შეკითხვა მოვიდა ამ შეხვედრის შემდეგ. მივიღებთ თუ არა სერტიფიკატებს, რა ტრენინგებსაც გავივლით. Მე გეუბნებით, რომ თქვენ ამას მიიღებთ, აქვს კრიტერიუმები, რა კრიტერიუმებშიც უნდა მიიღოთ, ის კურსი უნდა გაიაროთ 50 საათი და აი ეს კურსი არის მეგობრებო პროფესიონალური განხრით, შეგიძლიათ აიღოთ მერე თქვენ აი სერტიფიკატები და ამას კიდევ დაწვრილებით მე თქვენ მოგახსენებთ სემინარზე, რომელსაც ჩავატარებთ 8 რიცხვში. ეს არის მეგობრებო ორშაბათი დღე. ეს არის მეგობრებო, ისა მარტში უკაცრავად 8 მარტს. ხო. მარტი. 8 მარტი არის ქალთა საერთაშორისო დღე, თუმცა 8-ში ვაპირებდი, რომ ჩამეტარებინა ეს სემინარი. მოკლედ რიცხვს შეგატყობინებთ, მეგობრებო, კიდე დავაზუსტებთ და ისე შეგატყობინებთ. ეხლა დავიწყოთ ჩვენ სწორედ ის ტრენინგი, რაზედაც მე მინდა რომ თქვენთან დღეს ვისაუბრო, აუცილებელი და საჭირო რაც არის, მეგობრებო. Და ძალიან რომ აინტერესებთ ჩვენს ახალ პარტნიორებს. Არა მარტო ახალს, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანი ინვესტორია უკვე რამდენი ხანია, მაგრამ აი პირობებიდან გამომდინარე, ცხოვრებისეული სიტუაციებიდან გამომდინარე გადაწყვეტილება ეხლა მიიღო, რომ ჩავერთო ამ პროცესში და მეც მქონდეს შემოსავალი და მეც მქონდეს ინტერესი უფრო მეტი, ვიდრე აქამდე მქონდა. იმიტომ რომ ხედავენ, რომ განვითარება სერიოზულად დაიწყო კომპანიის, მშენებლობები დაიწყო და გასაგებია, რომ შეიძლება 3 წლისიდან ჰქონდა ამის სურვილი, მაგრამ დღეს გაუჩნდა. ეს არის აბსოლუტურად ბუნებრივი და ძალიანაც კარგი, რომ ასე არის, მეგობრებო. მოკლედ, ახალ პარტნიორებს, რომლებსაც ჩვენ ვუხსნით, რომ თუ კი ინვესტიციების მოზიდვაც არ ქვია, მას იცით რა ქვია, კმაყოფილი ვარ იმით, რომ მე აქავარ და მე ამის შესახებ ჩემს ახლობლებს უყვები, რომ მე გავაკეთე ინვესტიცია Skyward Community-ში, შევიძინე ფასიანი ქაღალდები, ასეთი უნიკალური ახალი სატრანსპორტო სფერო, რომელიც ეხლა დაიბადა, მე ამ სფეროში, აი ამ სატრანსპორტო სისტემებში მაქვს ინვესტიცია გაკეთებული, ჯერ ერთი რამდენად ამაყვა, რომ ამას იტყვით და ასეთი სახით, როდესაც ადამიანი საუბრობს, ეს ნიშნავს, რომ მას უნდა რომ თავისი სიხარული სხვასაც გაუზიაროს და ასეთი სახით დაინტერესოს მეგობარი, ახლობელის, ნათესავის, ოჯახის წევრიც და თუნდაც სულად უცხო ადამიანი, ხო? ეს ისედაც ხდება ბუნებრივად. რატომ? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს პროექტი ეკოლოგიური გარემოს შესახებ, ახალი სატრანსპორტო სისტემების შესახებ, ინოვაციების შესახებ, 21-22 საუკუნის სიახლეების შესახებ, აი ამ ყველაფრის ასეთი განვითარებადი და ასეთი პერსპექტიული პროექტის შესახებ, როგორ შეიძლება რომ ადამიანმა არისაუბროს. აი ეს არის ყველაზე მთავარი და ჩვენ ამაზე მუდმივად საუბრობთ და ჩვენს გარშემო, ჩვენ გარემოცვაში ადამიანებს ეს აინტერესებთ. ჯერ არ მქონია შემთხვევა საზოგადოებაში, უბრალოდ მეხსენებინო ჩვენი ტრანსპორტი ან ჩემი საქმიანობა, იმიტომ რომ ყველა გეკითხება, რითი ხარ დასაქმებული, დღეს ყველას აინტერესებს ასეთი აქტიური რო ხარ, სათხარ ჩართული და ასე შემდეგ და
ძალიან დიდი აჟიოტაჟი აქვს ხოლმე, დიდ აჟიოტაჟი, იცოდეთ, ჩვენი თემა ზოგადად. ყველგან, ყველა სფეროში, ყველა კუთხეში, იმიტომ რომ ეს არის ტრანსპორტი, მეგობრებო და ტრანსპორტი დღეს მსოფლიოში არის უდიდესი ინდუსტრია, ყველაზე დიდი ინდუსტრია, რომელიც დღეს ხვალდაზედ აუცილებლად იდგება პირველ ადგილზე და თქვენ ამაში უკვე დარწმუნდით, რომ ეს ასე არის, ხომ? ხომ დარწმუნდით აი ამ პანდემიაში და ნამდვილად ასე არის. მოკლედ, მეგობრებო, დავარქვათ ამას, რომ ჩვენ შეიძლება რომ მოვიზიდოთ ინვესტიციები და სწორედ აქედან გამომდინარე, კომპანიამ დააწესა ჯერ კიდევ 2014 წელს ანაზღაურება გადაუხადოს საშუალო აგენტს და ეს საინტერესო ანაზღაურება არის ჩვენი შემოსავალი, ჩვენი ხელფასი, ჩვენი ბონუსი, ჩვენი საჩუქარი და ყველაფერი, ხო? და ეს არ არის პატარა თანხა. თუ კი ჩვენ ამას პროფესიონალურად გავაკეთებთ, ჩვენ მოვიზიდავთ ინვესტიციებს არა 100 დოლარს, არამედ 1000 დოლარს. არა 1000 დოლარს, არამედ 10000 დოლარს. და თუ თქვენ გამოიანგარიშებთ და ძალიან ელემენტარულია 15% რამდენი შეიძლება იყოს, ხო? ადამიანმა გამოიმუშაოს უბრალოდ საუბრით, საინტერესო თემაზე საუბრით, საინტერესო ვიდეოების ნახვით, ადამიანმა გამოიმუშაოს 100 დოლარი, 300 დოლარი, 1500 დოლარი, მხოლოდ საუბრის შედეგად. აი ამ პაუზას გავაკეთებ და მეც არაფერს არ ვიტყვი, მეგობრებო. რომ შეიძლება კი არა 1500 დოლარიც, 10000 დოლარიც, 15000 დოლარიც დარიცხვიათ ჩვენს პარტნიორებს, რომლისთვისაც არ გადახვეწილან თქვათ ამერიკაში და არ გადახვეწილან სადღაც სხვა ქვეყანაში. იმისათვის რომ აი ეს თანხა ასე ვთქვათ გამოემუშავებინათ. ეს ყველაფერი ხდება ჩვენ კომპანიაში, მეგობრებო. და რა არის ამისთვის საჭირო? ამისთვის არის საჭირო რომ ადამიანს უთხრათ ამის შესახებ. უბრალოდ უთხრათ რომ სიახლე გვინდა ვაცნობოთ, ეს არის პირველი ნაბიჯი. მეორე ის არის რომ თუ გინდა რომ შენ სიახლე გაიგო, ამის გაიგო მერითი ვარ გახარებული და დასაქმებული, რაც გინდათ ის მოიყვანეთ არგუმენტად. მეორე არის უკვე მიაწოდოთ გამზადებული მასალა, რომელიც კომპანიამ გაგიმზადათ, მეგობრებო, აბსოლუტურად უფასოდ. გამზადებული ვიდეო მასალა, გამზადებული რეფერალური ბმული, რით შეიძლება რომ ის დარეგისტრირდეს. აი ამ გამზადებულ მასალას აწვით, ეს არის მეორე ნაბიჯი. მესამე ნაბიჯი, მეგობრებო, უნდა მოელაპარაკოთ ადამიანს, როდესაც გაეცნობა ინფორმაციას. თქვენ ორივე ერთად დაჯდეთ და ამ თემაზე ილაპარაკოთ. ყავა დალიეთ. ყავა. ეს არის მესამე ნაბიჯი, მეტი არაფერი. და მეოთხე ნაბიჯი, ამ ადამიანს აუცილებლად ექნება თქვენთან კითხვები. თუ თქვენ კითხვებზე პასუხს ვერ ცემთ, დაპატიჟეთ ყავაზე ასევე თქვენი სპონსორი. დაპატიჟეთ ყავაზე ლიდერთა საბჭოს წევრი. გამოცდილი პროფესიონალი, თუნდაც აკრედიტირებული, სერტიფიცირებული ჩვენი პარტნიორი, რომელიმე. თქვენ რომელიც მოგწონთ, მე დამპატიჟეთ. და ასე შედგება მეოთხე ნაბიჯის შეხვედრა, მეგობრებო. აი მეოთხე ნაბიჯი. და კომპანია გვეუბნება, რომ შენ თუ ამ ოთხ ნაბიჯს აკეთებ, შენ უკვე შედეგი გაქვს. აი მას ამბობს ჩვენი კომპანია და ეს ნამდვილად ასეა, მეგობრებო. დეტალებზე ყოველთვის შეგვიძლია ვისაუბროთ, დეტალებზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ, დეტალებზე გავივლით ახლა სერიოზულ ტრენინგებს და ყველაფერი დაალაგდება თავის ადგილას. ასე რომ მაღაზია არ ინერვიულოთ. აი ნახეთ ახლა რა არის. ამ ოთხი ნაბიჯის შემდეგ ადამიანი რომ ყავთ უკვე პარტნიორია, ხო? თუ თქვენ გინდათ რომ თქვენმა სისტემამ ისე იმუშაოს, მეგობრებო, რომ შემოსავალი მოგიტანოთ არა ერთჯერადი, როდესაც ადამიანი აკეთებს რეგისტრაციას, აკეთებს თავისთვის ინვესტიციას, რომელიმე პაკეტს ირჩევს და მნიშვნელობა არ აქვს, თქვენ დარიცხვა რამდენი გაქვთ, ეს იქნება 15 დოლარი, 30 დოლარი, 100 დოლარი თუ 300 დოლარი. მნიშვნელობა არ აქვს, 1500 დოლარი, ხო? ამას არ აქვს მნიშვნელობა ის რომ არ იყოს ერთჯერადი. ერთჯერადი სიხარული რომ არ იყოს და იყოს სტაბილური, როგორც ხელფასი, გრძელვადიანი, ამისათვის უნდა შევქმნათ ორგანიზაცია. ორგანიზაციის შექმნისთვის გუნდი უნდა შევქმნათ. ამისათვის არის სულ რამდენიმე ნაწილი ჩამოსათვალი, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ. მაგალითად, თქვენს ახალ პარტნიორთან ერთად უნდა დაგეგმოთ, რა მიზნებია კომპანიასთან დაკავშირებით, რომ ზუსტად იცოდეთ მას რამდენი დრო გამოუყოთ. უნდა ესაუბროთ იმაზე, აი ახლა რასაც მე ვსაუბრობ. ნახეთ, აქ წერია სპისო კიმიონ, მაგრამ ეს არანაცნობთა სიაზე უნდა ვილაპარაკოთ, არამედ ჩვენ უნდა აქ ვილაპარაკოთ. იმაზე, რაზედაც ახლა მე ვილაპარაკობ. როგორ მოვიციოთ, როგორ დავაპატიჟოთ ყავაზე, ჩვენი მეგობრები, როგორ გავაცნოთ ინფორმაცია და უფრო უკეთეს გეტყვით კიდევ. სოციალურ ქსელებში შეგიძლიათ გამოაქვეყნოთ, გააპიაროთ ოფიციალური გვერდებიდან, ოღონდ კომპანიის ოფიციალური საიტებიდან ინფორმაცია გადაიტანოთ, დააკოპიროთ
მიმართეთ თქვენს მომწოებს და ისინი აღიხსნიან რისი გამოქვეყნება შეიძლება და ბოლო-ბოლო გამოქვეყნებული ჩვენი პარტნიორებისა გადააზიაროთ თქვენ გვერდზე, აქტიურად დაურთოთ თქვენი კომენტარი, საინტერესო კომენტარი, რა თქმა უნდა, და ხელად შეგეხმიანებიან ადამიანები. Და ამას აკეთებს კომპანია კიდევ დამატებით, რაც პანდემია დაიწყო, სოციალურ ქსელებშია გაშვებული რეკლამა, თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა ინტერესია, როგორ შემოდიან ეს უცხო ადამიანები სოციალური ქსელებიდან და გვიკავშირდებიან ტელეფონზე, ავსებენ თავის ფორმას, ელექტრონულ ფოსტებს ტოვებენ, ტელეფონებს ტოვებენ, რომ დაგვიკავშირდით, დაგვაგებინეთ, გვაინტერესებს. საოცარი ინტერესია, მეგობრებო. აი ამ მეორეში შეგიძლიათ რომ ეს ჩათვალოთ, ხო? აუცილებლად დაგეგმეთ დრო, იმიტომ რომ დღეს თუ ძალიან ბევრი გაქვს დრო და შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მოარგოთ თქვენი შეხვედრა, ხოლმე ეს აღარ გექნებათ, ამიტომ დღეს რომ მიეჩვიოთ დრო, აუცილებლად დაგეგმეთ თქვენს ახალ პარტნიორთან ერთად, რომ ამ დროში თქვენი საქმე გააკეთოთ. ასწავლეთ მას, როგორ დააბადეჟოს სტუმარი, ზუსტად იგივე ასწავლეთ, რასაც ახლა მე თქვენ გასწავლით. გაიმეორეთ ამის, რატო ქვია ჩვენს ტრენინგს დუბლიკაციის ტრენინგი? იმიტომ რომ მე თითქმის ერთი და იგივე, თუმცა სულ სხვადასხვა ფორმით ყოველ პარასკევს ვიმეორებ ამ ტრენინგებს. რატომ? იმიტომ რომ თქვენ ამის დუბლიცირება შეძლოთ და სულ იმეოროთ ის, რასაც მე ვიმეორებ. ეს აუცილებელია იმ თქვენ ახალ პარტნიორებთან, ხო? და ასწავლოთ ეს დააბადეჟება. ისწავლეთ თქვენ თვითონ მოკლე პრეზენტაციის ჩატარება, რომ თქვენმა პარტნიორმა ახალმა თუ ძველმა მნიშვნელობა არა, იგრძნოს, რომ თქვენ გაქვთ ძალა, რომ თქვენ ხართ ძლიერი, თქვენ ხართ კომპეტენტური, ხართ ავტორიტეტი, შეგიძლიათ რომ თქვენ ეს ინფორმაცია დონეზე, მაღალ დონეზე ჩაატაროთ. გააკეთეთ ასეთი პატარა პრეზენტაცია დაწყებული თქვენი პლატფორმიდან, სადაც ხართ რეგისტრირებული, იქიდან დაწყებული ყველგან დას პრეზენტაციები. Თუ მაინც და მაინც ის არ გინდა და გინდათ რაიმე კონკრეტული, ჩვენ კონკრეტული დაბეჭდილი პრეზენტაციაც გვაქვს. აი უბრალოდ ფურცელზე დაბეჭდილი ელექტრონულ ფოსტაზე გამოგიგზავნით მე პირადად მაგალითად და თქვენ სპონსორებსაც აქვთ. ქართულიც გვაქვს და სხვადასხვა ენაზეც არის ნათარგმნი. კი ბატონო, შემდეგ ამ ადამიანს ჭირდება თქვენი ყურადღება. აი ამ ახალ პარტნიორს ყურადღებაში რა შედის? როგორც პატარა ბავშვებს უნდა უკარნახოთ, რომ ამ დროს არის პრეზენტაცია, მაგალითად 4:00-ზე პრეზენტაცია და დააჭირებნოს ხელი, შედი. ძნელია? არაფერი არ არის ამაში ძნელი. გადაუგზავნეთ მული, დააჭერთიც შევა. პარასკევს 8:00-ზე არის ტრენინგი. გადაუგზავნეთ მული, შევა. თავიდან ახალ პარტნიორს ეს ჭირდება. ეს ჭირდება, რომ მან დაიწყება იცის ასეთ ინფორმაციების და ამიტომ უნდა შეახსენოთ ხოლმე, მეგობრებო. ამას ქვია, მეგობრებო, ყურადღების მიქცევა პარტნიორზე. აუცილებლად მივაქციოთ ყურადღება. და ამ ადამიანთან აუცილებელია მუდმივად საუბარი, კითხვა პასუხის რეჟიმში. და ეს არის ადამიანი, რომელიც უკვე რეგისტრირებულია, უკვე ინვესტიციებია გაკეთებული. უკაცრავად. Სწორედ ამას ჭირდება მეტი ყურადღება. ვიდრე იმას, ვინც ჯერ პარტნიორი არ გამხდარა, მეგობრებო. ხშირად ეშლებათ ხოლმე, ვინც არ არის პარტნიორი ჯერ და უნდათ რომ ის გახდა ეს პარტნიორი და მომზადებულია, დაინტერესებულია, მაგრამ ჯერ არ არის პარტნიორი და ინვესტორი, იმას უფრო მეტ ყურადღებას უთმობენ. ჩვენი იმ კლიენტს უფრო უთმობენ მეტ ყურადღებას ჩვენი პარტნიორები, ვიდრე იმას, ვინც უკვე რეგისტრირებულია. ამ დროს ყველაზე მეტი ყურადღება, თუ თქვენ გინდათ რომ შექმნათ გუნდი, ყველაზე მეტი ყურადღება ჭირდება თქვენს ახალ პარტნიორს, ძველ პარტნიორს, თუ რა თქმა უნდა მასთან აღგაქვთ მოლაპარაკება და ის გეუბნებათ, რომ მას აინტერესებს და მუშაობა უნდა. მას აინტერესებს ტრენინგები, მას აინტერესებს პრეზენტაციები, მას ყველაფერი აინტერესებს. ასეთ ადამიანებს მეტი ყურადღება ჭირდება. ამას ქვია ზუსტად ყურადღების მიქცევა, ხელის მიყოლებას ვეძახით ამას. აი ამ ადამიანებთან საჭიროა სტაბილურად რაღაც დრო გამოვყოთ ხოლმე და თუნდაც ერთ-ერთზე უპასუხოთ კითხვებზე. არ აქვს მნიშვნელობა რა კითხვები აქვს მას. უკაცრავად. მნიშვნელობა რა, როგორია ეს შეკითხვა? თუნდაც უბრალო ელემენტარული, არ აქვს მნიშვნელობა, რთული, მარტივი, კიდევ ამბობ, მნიშვნელობა არ აქვს. თავარია თქვენ ახალ პარტნიორს ყველა კითხვაზე გასცეთ პასუხი, თქვენ ხართ მისი სპონსორი. აი ასე. ეხლა ამის შემდეგ რას აკეთებს სპონსორი კიდევ?
აუცილებელია, მეგობრებო, რომ თქვენ ახალ პარტნიორთან ერთად შეადგინოთ თქვენი მისი მიზნების გეგმა. იცით რა არის, აქ არის ლაპარაკი ადამიანზე, რომელთანაც თქვენ მოლაპარაკებას აწარმოებთ და თქვენ გეუბნებათ ეს ადამიანს, რომ მე მაინტერესებს. Მნიშვნელობა არ აქვს იმას, რა ინტერესებს, შემოსავალი, დივიდენდი, მუშაობა, თუ რა ინტერესებს, გუნდი შექმნა თუ რა. Მნიშვნელობა არ აქვს, თუ მას აინტერესებს უკვე არიან ჩვენთან კლიენტები, რომლებიც უბრალოდ ყიდულობენ ინვესტიციას, დებენ თაროზე ამას, ამას და მორჩა, ის არის მთელი თავისი ცხოვრები სხვაგან. Ის უბრალოდ ის თანხა იმან აქ დააბანდა და მორჩა. ამაცე არ არის ლაპარაკი. Თუ გეუბნებათ ადამიანზე, რომ მე ეს მაინტერესებს, ესე იგი რა კუთხით აინტერესებს, რა მიზანი აქვს ამ ყველაფერთან და აი ამ მიზნებზე უნდა ველაპარაკოთ მას. რა მიზნით მოვიდა და რა არის მისი მიზანი, რომ აინტერესებს ჩვენ კომპანიაში, რა საკითხები და ასე შემდეგ. ამის განსაზღვრა არის აუცილებელი, მეგობრებო, და აქვე უნდა მასთან ერთად განსაზღვროთ აი ეს მიზნები, მოკლევადიანი, გრძელვადიანი, ერთთვიანი, ერთკვირიანი, ერთწლიანი, ხუთწლიანი და ასე შემდეგ. დააკვირდით, თუ ამ ადამიანს აქვს გრძელვადიანი მიზანი, ხედავს მომავალს, ხუთი წლის მერე რა იქნება იმას ხედავს და თქვენ ამას გიყვებათ. ცით, აი მე ვაკვირდები ხოლმე პარტნიორებს, ხშირად მოყვებიან ხოლმე, როგორ ხედავენ მაგალითად საქართველოში ეს სიმებიანი ტრანსპორტი როგორ მოძრაობს. ეს იცით რა, ეს არის მისი მიზანი უკვე. ეს არის მისი ხედვა, მისი ოცნება. როცა ადამიანს კომპანიასთან დაკავშირებით ოცნებები უჩნდება, ეს არის უნიკალური, მეგობრებო. ეს არის საუკეთესო, როდესაც ამ ადამიანს უჩნდება ოცნება კომპანიასთან დაკავშირებით. ხედავს ის რეალურად ამას. მას წამს ჯერა და უნდა რომ ეს მოხდეს. და თქვენ ხსმენიათ ალბათ სინერგიის შესახებ, ხო? თუ ასეთი ადამიანების რიცხვი, პარტნიორების რიცხვი, რომელსაც ძალიან უნდათ რომ ეს მალე მოხდეს, ეს ნამდვილად ასე იქნება, მეგობრებო. სწორედ აი ეს არის საზოგადოება, რომლებსაც ერთი მიზანი აინტერესებს. აი ამ ჩვენ კომპანიაში. გამიგეთ, თუ კი ჩვენ ინტერესები ემთხვევა, აუცილებელია ამ ინტერესების გარეშე ჩვენ რაღაც ღონისძიებები ჩავატაროთ. სწორედ ამ ღონისძიებებს ვაკეთებთ. ესე ერთიანად გაერთიანებული, ერთი მიზნით გაერთიანებული საზოგადოება ვართ. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველას ჩვენი ცხოვრება გვაქვს, ზოგს თავისი ბიზნესი აქვს, ოჯახი, შვილები და ასე შემდეგ, მაგრამ ერთი მიზანი თუ ჩვენ გაგოერთიანებს, აი ეს მიზანი, რაც ვთქვათ, კონკრეტულად ამის დანერგვას, ამ პროექტის დანერგვას, ზოგადად მთელ პლანეტაზე ეძღვნება ეს ჩვენი მიმართულება, ხო? თქვენ წარმოდგინეთ, ეს იქნება ძალიან მალე. სწორედ ეს არის ჩადებული აი ამ პროექტში, რომ რაც შეიძლება მეტმა საზოგადოება მიცოდეს, რას მოემსახურება ეს პროექტი პლანეტაზე, რისთვის და რატომ არის, რომ ჩვენი შვილების მომავლისთვის არის და ჩვენ თუ კი ეს მიზნები, ეს საუკეთესო, სასიკეთო მიზნები გაგვერთიანებს, იქნება ძალიან კარგი, მეგობრებო, და ამას მიაქციეთ ყურადღება, ხო? აი ამ მიზნების დაგეგმარებაში, მეგობრებო, აუცილებლად დაგეგმეთ კვალიფიკაციები. ხა რა არის ეს კვალიფიკაციები? ნახეთ, ცოდნა განათლებას მიღების მერე, აი იმის მიღების მერე, რა ტრენინგებს რომ ჩავატარებთ, ადამიანებს დაუგეგმოთ, რომ რამდენადაც შენ ახლა ეს უკვე შეგიძლია, შეისწავლე ეს თემა, ეს თემა, ეს თემა, მოდი დავგეგმოთ ლიდერი. ხა რას ნიშნავს კვალიფიკაციების დაგეგმა? ნებისმიერი ადამიანი, როცა ერთი საფეხურიდან მეორეზე გადადის, თუნდაც აი მოვიდა ჩვენ კომპანიაში, მოიცმინა მზეა კერესელის ტრენინგი პარასკევს, მოისმინა შემდეგ პარასკევს, მოისმინა ერთი თვის განმავლობაში, შემდეგ მოისმინა პროფესიონალური ტრენინგები, ხო? იმ ადამიანს უნდა უთხრა თქვენ, ხუთი ტრენინგი რომ მოისმინა, რა დონეზეა. ეს უნდა გააგებინოთ, იმან ეს ხომ არ იცის, ის ზის და უსმენს უბრალოდ. მან ხომ არ იცის ეს რისთვის და რატომ ხდება და აი როდესაც ის კვალიფიკაციებით შეფასდება და თუ კი ის ლიდერის კვალიფიკაციას აკეთებს, ეს უკვე დამსახურებული სერიოზული კვალიფიკაციაა. შემოსავალიც მეტი აქვს ლიდერის კვალიფიკაციით ადამიანს და პლუს მას აღიარება აქვს. ესე იგი ჩვენ ვაღიარებთ, რომ ამ პარტნიორმა რაღაცა კურსი, პროფესიონალური კურსი გაიარა, ის გახდა ლიდერი, ჩვენ მას ამას ულოცავთ და მას ეს უხარია, რა უხარია მას, რომ ეს დრო ტყუილად არ დაკარგა. მან რაღაცას მიაღწია და ის რაღაცა მარო ცოდნა მიიღო ჩვენგან, შეფასდა ლიდერის სტატუსით, შეფასდა მასტერის სტატუსით. დღეს მაგალითად საქართველოში ახალი ექსპერტები გვყავს. აი ეს ექსპერტობა, მათი ექსპერტობა, იცით რაზე მეტყოლებს, რომ საქართველოში კომპეტენტური, პროფესიონალი პარტნიორები ყავს Skyway-ს.
ისეთი, რომ მათთან მუშაობა, მათთან სწავლა, მათთან ერთად განვითარება თქვენ მოგიტანთ დიდ წინსვლას. აი მაგას ნიშნავს ეს. ამიტომაც ქვიათ მათ ექსპერტები. გასაგებია? ამიტომ მნიშვნელობა აქვს ამ მიზნებში აუცილებლად დავსახოთ კვალიფიკაციები და რაც მთავარია ამ ადამიანებს ჩვენ უნდა მხარდაჭერა გაუკეთოთ და ვუთხრათ რომ ჩვენ ვართ ადამიანები, ჩვენ ვართ კომპანია, რომელსაც შეუძლია რომ შენ შეგაქმნევინოს შენი საოცნებო გუნდი. გუნდი მეგობრებო, ადამიანი შეიძლება ყავდეს ოჯახშიც, ნათესაობაშიც, სამსახურშიც, სკოლის მეგობრებშიც, უნივერსიტეტის მეგობრებშიც. როცა შენ შენი გუნდი ყავს, აბა გადახედეთ თქვენ ცხოვრებას და ნახავთ. თქვენ ცხოვრებას გადახედეთ და მიხვდებით რომ თქვენ რომ სწავლობდით უნივერსიტეტში, ყავდა თუ არა თქვენი გუნდი. ხო, მაშინ ეძახოდეთ ჩემი დაქალები, ასე ეძახოდეთ ჩემი ძმაკაცები, მაგრამ იცით რა, ძმაკაცობა და დაქალობა ნიშნავს შენს გუნდს, თუ იქ თანამოაზრეთა გუნდია და ყოველას ერთნაირი აზროვნების უნარი აქვს, ერთმანეთის გაგების უნარი აქვს, ერთმანეთის გატანის უნარი აქვს, ეს უკვე გუნდია. Და თუ ჩვენ ეს ჯერ არ გვაქვს და არ გაგვიკეთებია, გუნდი რას ნიშნავს, მოდით და დაიწყეთ ახლა ამის კეთება, არასოდეს გვიან არ არის. ადამიანს ნებისმიერ ასაკში შეუძლია რომ შექმნას თავისი გუნდი, თანამოაზრეთა გუნდი. ამ შემთხვევაში ჩვენ შეგაქმნევინებთ გუნდს, რომლებსაც გაგაერთიანებთ აი ეს უნიკალური სასიკეთო პერსპექტიული პროექტი, რომელიც არის ჩვენი შვილებისათვის, ჩვენი მომავლისათვის, ხომ ასეა? ამ გუნდის შექმნაზეც აუცილებელია რომ ადამიანს დაველაპარაკოთ. რას ნიშნავს მეგობრებო, აი კონკრეტულად ჩვენთან მუშაობა, ნაბიჯების გადათქმა, თქვათ, ნაცნობებს გავაცნოთ ეს ინფორმაცია. ჩვენ ხშირად ვეძახითხობთ ამას, რომ მოდი და ჩვენი სანაცნობო სიიდან დაუპატიჟოთ მეგობრები. გასაგებია, რომ შეიძლება ნაცნობთა სია ძალიან ბევრს არ აქვს, მაგრამ თუ შევადარებ ძალიან პრიმიტიულ მაგალითს მოგიყვანს, ხშირად არის ხომ ამაზე საუბარი. იყო პერიოდი, როდესაც ხშირად იცოდნენ მაგალითად დასავლეთ საქართველოში 500-1000 კაციანი ქორწილების გადახდა. აი თქვენ რო დაგჭირდეთ ქორწილი, გადაიხადოთ შვილის, შვილიშვილის ან თქვენი ქორწილი არ აქვს მნიშვნელობა, ძალიან გულით გინდათ რომ წარმოიდგინოთ რომ 500 კაციანი ქორწილი შეიძლება დღეს გამართოთ. დღეს ის უკვე აღარ შეიძლება, მაგრამ წარმოიდგინოთ, ხო? 64 დღეში დაწერთ 500 კაციან სიას, დაპატიჟების სიას, საიდანაც თქვენ ეს ხალხი უნდა მოარჩიოთ თქვენი ახლობლები და დაპატიჟოთ ქორწილში. თქვენ ერთი რამე იცოდეთ, რომ ქორწილში დაპატიჟებული 500 კაცის იქეთ უკან არის თითეულის ოჯახი და ამ ოჯახებში 5-5, 6-6 და სანათესაო თუ ჩათვალეთ უფრო მეტი კაცია და გაამრავლეთ მინიმუმ 10-ზე. აი ეს თქვენი 500 კაცი, გაამრავლეთ 10-ზე. ეს იქნება 5000. და თუ თქვენ შეგიძლიათ რომ ქორწილისთვის მოიფიქროთ ვინ დაპატიჟოთ, ესე იგი თქვენ ძალიან კარგად შეგიძლიათ მოიფიქროთ ამ თქვენი საქორწილო სიიდან, ქორწილის სია დავარქვათ, ხო, პოზიტიურია. ამ სიიდან ამორჩიოთ თუნდაც ისეთი კადრი, რომელიც თქვენი აზრით მიიღებს ამ ინფორმაციას, თუნდაც მოსმენის დონეზე, რომ მოგისმენთ. და ეს ამოწერეთ ეს და მოდით და გააგებინეთ ამ ადამიანებს. გამიგეთ? ამის გაკეთება შეგიძლიათ. რა თქმა უნდა, ყველა დეტალი, რაზედაც ჩვენ მუშაობთ, აუცილებელი და საჭიროა, რომ შევიტანოთ ყოველდღიურ ველებში, იმიტომ რომ ამის დამახსოვრება საჭირო არ არის. რა გავაკეთე მე დღეს? ხვალ რომ გათენდება, რა უნდა გავაკეთო? ისიც უნდა ჩავწერო წინასწარ, რა გავაკეთე მე, ისიც უნდა ჩავწერო. მაგრამ ეს ყველაფერი რომ ჩვენ თავში დავიმახსოვროთ, ჩვენ არ გვეყოფა არ ვიცი, არც დრო გვეყოფა ამისთვის, რომ იმიტომ რომ სუ ფიქსში წაგვივა მთელი დრო და არც გონება გვეყოფა რომ ამდენი რამე დავიმახსოვროთ. ეს ნამდვილად დიდი ინფორმაცია. მით უმეტეს თუ დღეს ადამიანს არ აქვს გავარჯიშებული ასეთ დონეზე ინფორმაციის მიღება. შეიძლება სამსახური გაქვთ, მაგრამ ისეთია ეს სამსახური, რომ არ ეთხოს ამდენი ინფორმაციის თავში დაგროვებას. რა თქმა უნდა, აი ამ ინფორმაციას თქვენ აღარ დააგროვებთ. გამიგეთ? და ყველაზე კარგი სტარტი, ყველას ვეუბნებით, ჩვენ ყველაზე კარგი სტარტი, მეგობრებო, არის ოჯახის წევრებთან პრეზენტაციების ჩატარება. მოვედით, გავხდით ინვესტორები და მე გამოვაცხადეთ. მე გავაკეთე ასეთი ნაბიჯი, მე მიხარია რომ ეს გავაკეთე, მოდით და მოგიყვებით რა არის ეს. აქვე ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ ვისწავლით დროის ფასს. თუ გვინდა რომ სწრაფი შედეგი მივიღოთ, მეგობრებო,
გავაკეთოთ ერთ კვირიანი თუნდაც გეგმა რა უნდა გავაკეთო ერთი კვირის განმავლობაში თუ ჩვენ საათობრივად ჩამოვწერთ და მარტო საათობრივად კი არა თუნდაც ნახევარ ნახევარი საათის შუალედებით ან 20 წუთის შუალედებით გავაკეთებთ აი ესე წრილ სადაც წერია დღეების რაოდენობა ორშაბათი სამშაბათი და ასე შემდეგ და შემდეგ დილის 8 საათიდან თუ კი ჩვენ ვიღვიძებთ ღამის 22 საათამდე 22 საათის მერეც მუშაობთ ჩვენ მაგრამ 10 საათი იყოს ბოლო ვიცოდეთ რომ 10-ის მერე უნდა დავისვენოთ, დავიძინოთ, ოჯახს მიუძღვნათ თავი, ხო? აი ამ ამ გრაფიკს თუ გააკეთებთ, ეს არის Google-ის ცხრილი, სადაც ძალიან კარგად ჩანს. რითი ვართ დაკავებული? აი მაგალითად თუ ჩავწერ 8 საათზე რომ გავიღვიძე და პირი დავიბანე, 8-დან 9 საათამდე არის მეგობრებო 1 საათი. ამ 1 საათის განმავლობაში რა შეიძლება რომ გავაკეთოთ? Ну, თქვა სახლი დავალაგეთ, საუზმე გავამზადეთ, კარგი ცხრიდან 9 საათამდე რა შეიძლება გავაკეთოთ? Კიდევ 1 საათი, 10-დან 11-მდე კიდევ 1 საათია. ეს არის საკმაოდ ბევრი დრო და თუ თქვენ დააკვირდებით ისი ცხოვრებას ადამიანებს ჩვენ საკუთარ თავს დავაკვირდეთ ხო დააკვირდით აბა ყოველ დღე თუნდაც ხვალიდან დაიწყეთ 8 საათზე გავიღვიძეთ 8-დან 9-მდე რას ვაკეთებთ 9-დან 10-მდე რას ვაკეთებთ 10-დან 11-მდე რას ვაკეთებთ 11-დან 12-მდე რას ვაკეთებთ თუ თქვენ აღმოაჩენთ რომ ეს გრაფები სულ ცარიელი დარჩა ჩათვალეთ რომ საქმე კარგად არ გვაქვს მით უმეტეს ახლა უმრავლესობა სახშია, ხო? სახლიდან მუშაობთ. მე თქვენ მინდა გისურვოთ და მაგალითიც მოგცეთ, რომ აი ეს ყველა საათი შეავსოთ თქვენი საქმიანობით. და თუ ეს საქმიანობიდან, აი ამ ცხრილიდან 70%, თუნდაც 60% იქნება შევსებული Skyway-თან დაკავშირებული შეხვედრებით. პრეზენტაციაზე დასწრებით, ინფორმაციის მოსმენით. ან თქვა 17 საათზე არის ვებინარი და იმას უსმენ ზივარ, ან ჩანაწერს უსმენ, შეიძლება ამ დროს არ მცალია, მაგრამ ჩანაწერი ხომ აქვს ავტომატური და ამას უსმენ, ან ტრენინგს უსმენ 1 საათი, ან ადამიანს ველაპარაკების Skyway-ის ტრანსპორტის შესახებ თქვა. ან 8 საათზე სახში მეჩქარება, გზაში ვარ, მაგრამ მეგობართან ერთად ვარ და არც აქ კარგავ დროს, რომ მე მას ველაპარაკო ამ თემაზე. გადახედეთ აი ამ ცხრილს, შეადგინეთ, შეავსეთ ეს უჯრები. თქვენ მიხვდებით, რომ კვირის ბოლოს ძალიან ნაყოფიერად გიცხოვრიათ. თქვენ ამას მიხვდებით და თქვენ საკუთარ თავს უდიდეს მადლობას ეთქვით. მე ძალიან მიყვარს ეს ცხრილი და ძალიან ხშირად ვსაუბრობ ამაზე, აი ამ ცხრილის შესახებ. ხო. ჩვენს პროექტს და არა მარტო ჩვენს პროექტს ზოგადად ამ სისტემას მეგობრებო ჩვენი მუშაობის სისტემას ახასიათებს ეს აუცილებელია რომ გვესმოდეს ურთიერთ დამოკიდებულებები ურთიერთობები გვესმოდეს ელემენტარულად და ჩვენ ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია რომ სერიოზულად დაუფიქრდეთ და ვივარჯიშოთ როგორ უნდა ავაწყოთ ურთიერთობები ახლობლებთან, მეგობრებთან, უცხო ადამიანებთან, ოჯახის წევრებთან და ასე შემდეგ. ყველა მიმართულებით შეგვიძლია ავაწყოთ ურთიერთობები ისე ჩვენ რომ ვაწყობს. რომ იყოს პოზიტიური, სასიკეთო, კარგი და ასე შემდეგ, ხო? ენერგიის მომცემი. არა ენერგია რომ წაგართვათ ისეთი ურთიერთობები, არამედ ურთიერთობა იმისათვის რომ თქვენ ენერგია მიიღოთ აქედან. და სიხარული და ასე ვთქვათ, მიიღოთ, ну, ენერგია მიიღოთ, ხო? ამიტომ აი ამ ურთიერთობებთან დაკავშირებით აქვე გეტყვით რომ ჩვენ ტრენინგებს რო დავიწყებთ პროფესიონალ ტრენინგებს იქ აუცილებლად იქნება თემები როგორ შეიძლება ურთიერთობები ავაწყოთ გააჩნია ვისთან გინდათ ურთიერთობის აწყობა მაგრამ ზოგადად ყველა რეკომენდაცია და სწავლება არის ამასთან დაკავშირებით აქვე შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე თუ როგორი სახით შეიძლება ვილაპარაკოთ ტელეფონზე ერთი არის როცა ტელეფონზე საუბრობთ მეორეა როცა პირადად საუბრობ, მესამეა როდესაც სპიკერი ხარ და გამოდიხარ და აუდიტორიას უყვები და ასე შემდეგ. სულ სხვადასხვა არის მიმართვაც, დაპატიჟებაც, გამოსვლას და პრეზენტაციის ჩატარებაც. აი ეს როგორ უნდა მოხდეს, რა ტონალობაში, რა დროს, რა დღის, რა რომელი საათების განმავლობაში უნდა მოხდეს, რა ინტენსივობით უნდა მოხდეს ეს ურთიერთობები და კონტაქტები ადამიანებთან, ხო? და ასე შემდეგ. აი ეს დეტალები არის ძალიან ელემენტარული, მაგრამ ნამდვილად არის სასწავლი. იცით, აი ნამდვილად. ჩვენ ახლა რომ გავდივართ ლიდო გენერაციის პროგრამას და იქ არის ჯგუფი ჩართული, ვის სწავლობენ. თქვენ იცით რომ ეს ადამიანები მართლა ამ ურთიერთობებს სწავლობენ. ურთიერთობებს სწავლობენ, ტელეფონზე ლაპარაკს სწავლობენ, პრეზენტაციას სწავლობენ, ენის გატეხვას სწავლობენ, ბარიერების მოხსნას
და გადალახვა სწავლობენ, უამრავ რამე სწავლობენ ეს ადამიანები, ვინც ლიდო გენერაციის ჯგუფში გაერთიანდა. გასაგებია, რომ ეს ლიდები ბევრი არ არის, ყველას არ ყოფნის, რომ იყოს ბევრი, მაგრამ არ არის პრობლემა. Იმ ორ დღეში და სამ დღეში ერთხელ მაინც, როდესაც ის აკეთებს კონტაქტს უცხო ადამიანთან, და ესაუბრება ტელეფონზე, ის ამ შემთხვევაში ძალიან ბევრს სწავლობს და თუ მაგალითად დღეს მესწრებიან ახლა ტრენინგზე და ალბათ კი არა მესწრებიან ჩემი პარტნიორები, ვინც ლიდო გენერაციაში ღებულობთ მონაწილეობას, მე აქვე მინდა გითხრათ, მეგობრებო, თქვენ თვითონ ეცადეთ, რომ ბევრი ილაპარაკოთ ამ ლიდერთან, იმიტომ რომ ეს არის თქვენი პრაქტიკა, ასეთი საუკეთესო დრო არ გექნებათ, რომ თქვენ გაწვრთნათ საკუთარი თავი ამ თემაში საუბარში, გაწვრთნათ. Და თქვენ მერე საკუთარ თავს მადლობას ეტყვით, რომ ამას გააკეთეთ, ხო? ასევე, აი ნახეთ, მივედით იქამდე, რომ ამ საუბრების დროს ყოველთვის არის კითხვა-პასუხის რეჟიმიც. ამ დროს თქვენ არ ახართ თქვა დიდი ლიდერი, რომ ყველა კითხვაზე პასუხი ქონდეთ, მაგრამ იცით რა საინტერესოა. Თქვენ ხომ მაინც უსმენთ მუდმივად ამ პრეზენტაციებს და არ გაინტერესებთ ეს ადამიანები კითხვას რომ დაგისვავენ, თქვენ როგორ იქნებით მზად რომ უპასუხოთ. Არასოდეს არ შეგეშინდეთ ნებისმიერი პასუხი, შეგიძლიათ გასცეთ. მთავარია უპასუხოთ არ დატოვოთ, მთავარია არ უთხრათ რომ მე ეს არ ვიცი და დაგაკავშირებთ უფრო ჭკვიანთან, ვიდრე მე ვარ, ეს არ გააკეთოთ არასოდეს. Გაეცით პასუხი როგორც თქვენ გესმით, იმიტომ რომ თქვენ უკვე ხართ ინვესტორი და თქვენ ამ კითხვაზე თავის დროზე ინვესტორი რო ხდებოდით, პასუხი უკვე ქონდათ. Შეიძლება არ მოგისმენიათ სხვისგან, მაგრამ თქვენ შინაგანად ქონდათ ეს პასუხი. ეს თქვენი პასუხი გაეცით, რაც თქვენ გაქვთ შინაგანად. ეს უკვე არის ძალიან ძლიერი პასუხი მარცხნივ. ხო? მივდივართ იქამდე, რომ ადამიანები, რომლებიც ჩვენი თემით ინტერესდებიან, უკვე კომერციულ საუბარში შევდივართ, ხო? საქმიან საუბარზე გადავდივართ. ეს საქმიანი საუბარი, მეგობრებო, არის აუცილებელი, როდესაც არის ლაპარაკი შემოსავლებზე, მარკეტინგზე, და ყველა იმ სიკეთეზე, რასაც კომპანია გვაძლევს, გამიგეთ ამაზე. და ამ მოლაპარაკებების დროს ისმება კითხვები, როგორ შეიძლება დაუპატიჟო, როგორ შეიძლება გავაკეთო, როგორ შეიძლება გავყიდო პაკეტი, როგორ შეიძლება მქონდეს მოგება ან დივიდენდის სახით, ან ისე სახით და ასეთი სახით, მეგობრებო, როდესაც ამ ნაბიჯებს ჩვენ გავივლით, ასეთი სახით, მეგობრებო, უკვე მოლაპარაკება სრულდება. Რა თქმა უნდა, ამ საუბრების დროს, ამ შეხვედრების დროს კარგი იქნება, რომ შენ როგორც, ასე ვთქვათ, პარტნიორი კომპანიის იყო ყოველთვის ფორმაში, ქონდეს გარეგნული იმიჯი, იყო ხასიათზე და ენთუზიაზმი ქონდეს მუშაობის და არავითარ შემთხვევაში არ შეხვიდეთ ადამიანებთან საუბარში, თუ თქვენ არ აგავთ ამისი ხალისი. Უხალისო და უხასიათო თუ გაფიღვიძებთ, არავითარ შემთხვევაში იმ მომენტში ამას არ ვაკეთებთ. უნდა მოგვივიდეს ჩვენ ხასიათი, ეს ხასიათი შეგვიძლია გამოვიმუშაოთ, აქ ხასიათზე დადგეთ ან პოზიტიურ ადამიანს დაველაპარაკოთ, დაურეკეთ თქვენ სპონსორს, მოგიყვანთ ხელად ხასიათზე, ხო? და როდესაც უკვე ფორმაში ხართ, ყველანაირად, ხო? აი ამ შემთხვევაში ემოციურ ნიადაგზე უკვე ენერგიულად დაიწყეთ საუბარი ადამიანებთან. ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა, მეგობრებო, როდესაც პარტნიორი განწყობილია პოზიტიურად, მოსწონს თავისი ნაბიჯი, თავისი გაკეთებული ინვესტიცია, მოსწონს თავისი მუშაობა, მოსწონს კომპანია, მოსწონს ყველაფერი, რასაც გარშემო უყურებს ამ კომპანიას უკავშირდებით ამ თუჩში და ამას გადასცემ სხვას. Შეიძლება ყველაფერი მოხდეთ, მაგრამ თუ უცუდ ხასიათზე გაგვეღვიძება, ჩვენი ჩატარებული შეხვედრა იქნება აბსოლუტურად უშედეგო. Ამიტომ არიდეთ თავი ასეთ უშედეგო სიტუაციებს. ეცადეთ, რომ გამოქვიდეთ სიტუაციებიდან, კარხასიათზე დადგეთ და ასეთი სახით გააგრძელოთ მუშაობა, მეგობრებო, დაპატიჟებაც, პრეზენტაციის ჩატარებას და ასე შემდეგ. დღეს ამ დღევანდელ ტრენინგს ასეთი სახით დავასრულებ და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ მარტის თვიდან, მეგობრებო, ადრეც გამოაცხადეთ და კიდე გამოაცხადებ, კომპანიამ დაუშვა აქცია, რომლისთვისაც ყველა ემზადება ახლა პირველი მარტიდან. გვაქვს კონკრეტული ანაზღაურების გაგმა, რომელშიც კომპანია გვიხდის თუნდაც პირველი შემთხვევაში ახალი მოძიდული ინვესტიციიდან 15% და პირველი მარტიდან, მეგობრებო, არის წახალისება იმ ადამიანებზე, ვისაც უნდათ აქტიურად იმუშაონ, ორმაგი ბონუსი. ესე იგი, თუ მაგალითად მოზიდული ინვესტიცია ერთი მაინც გაქვთ მარტის თვეში, ერთი მაინც გაქვთ უკვე იმის შემდეგ მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე მოზიდული ინვესტიციებიდან, თქვენ კომპანია გადაიხდით 15%, რომელიც რეალურად გვაქვს, მიმატებული კიდევ 15%, ეს იგი 30%. თუ ასეთი აქტივობით იმუშავებთ, მეგობრებო, და ასეთი აქტიური გაფორმებები გექნებათ და მოზიდული ინვესტიციები, ხო,
მაშინ ჩათვალეთ, რომ მარტის თვეში თქვენ შეგიძლიათ გამოიმუშაოთ ძალიან სერიოზული შემოსავალი კონტენტი მარტის თვეში. ეს არის პირველი მარტიდან 30-მდე. ეს პლატფორმაზე გაქვთ, შედით, გაეცნობით ამ ინფორმაციას, კარგად შეისწავლეთ და თუ დახმარება გინდათ, რომ აკავთ მომზადებული მეგობარი, ახლობელი ოჯახის წევრი ვინც გნებავთ, ხო? ვინც არ უნდა იყოს, თუნდაც აი ოჯახის წევრი, ჩვენ მაგალითად პირველად რომ დავიწყეთ, თავიდანვე მე ჩემი შვილებისთვის პაკეტები შევიძინე. ისინი რეგისტრაციაში შემოვიყვანე, მათზე მე პაკეტები ვიყიდე, განვადების პაკეტები გავხსენე და ვიხდიდი ასე თვეობით და ასე ვთქვათ, წლობით, აგერ მესამე, მეოთხე წელია მუდმივად რაღაცა განმადებას ვიხდი, იმიტომ რომ მეს მინდა რომ მეტი რაოდენობის აქციები მქონდეს და ჩემ შვილებს მოკვიდროებით ეს ვაჩუქო. აი ამ შემთხვევაშიც კი 30% არის ძალიან სასარგებლო პროცენტი, მეგობრებო, რომ საკუთარი შვილისთვის თუ ოჯახისთვის თუ დედისთვისაც არ გააკეთოთ ინვესტიცია, თქვენ უკან 30% გიბრუნდებათ და მერე დათვალეთ, რა გამოგივათ თქვენის გადახდილი განმადების თანხა თვეში. კარგით, აი ეს გააკეთეთ აუცილებლად, ხო? და საინტერესო, ორი თვის განმავლობაში ორმაგი ინვესტიცია, ორმაგი ბონუსები დაგიბრუნდებათ. მეგობრებო, უკან თუ არის ერთიანი გადახდა, პაკეტი აირჩია კლიენტმა და გადაიხადა ერთიანად, თქვა $2000 ან $1000 ან $10000, ერთიანი თანხის 30% მოგივათ. მაგრამ თუ ის აფორმებს განმადებას, მაშინ ორი თვის განმავლობაში გადახდილი შეტანილი თანხებიდან თქვენ მოგივათ 15%-ზე პლუს კიდევ 15%. 30% მეგობრებო, იმ გადახდილი განმადების თანხიდან ორი თვის განმავლობაში მოგივათ, ერთი თვის და მეორე თვის. გამიგეთ? ორმაგი დაგერიცხებათ, მოკლედ რო ვთქვათ. აი ასეთი საინტერესო აქცია, ჯერჯერობით ფალზე შეიძლება მარტში კიდევ რაღაც ახალი დაიდოს, ახალი აქცია და ყველა ის მაგალითად ის რაც გამოვაცხადე სისტემა, სწავლების სისტემა, რომელიც ახლა უნდა დაიწყოს, ეს შეუძლია მიიღოს ყველა იმ ადამიანმა, ვისაც აქვს აქტიური განმადება გახსნილი, რატომ ვაკეთებთ ამაზე აქცენტს, აქვე ვიტყვი და ამით დავასრულებ დღევანდელ ტრენინგს. იმიტომ, მეგობრებო, რომ ადამიანები, რომლების განმადებას დღეს იხდიან, აი ამ ეკონომიკური კრიზისის დროს მათ მიიღეს გადაწყვეტილება და ამას აკეთებენ, მათ მივცეთ სათანადო ცოდნა და ამ სიტყვას გამოვიყენებ, შანსი რომ უფრო მეტი მიიღოს. ხო, ამ თავის ცოდნა გამომდინარე, შემოსავალი შეიქმნას, ორგანიზაცია შექმნას, ეს ყველაფერი მას მიეხმარება ამაში. თუ მაგალითად ადამიანი არ იხდის განმადებას და არ არის თუნდაც ჩვენი ინვესტორი არ არის, ან არის უბრალოდ რეგისტრირებული, მაგრამ არა აქვს შეძენილი პაკეტი, ხო? თქვათ, არა აქვს შეძენილი პაკეტი და არ უნდა რომ ინვესტიცია გააკეთოს კონკრეტულად აი ამ სატრანსპორტო სისტემებში და უნდა მხოლოდ ტრენინგი. კი ბატონო, მხოლოდ ტრენინგიც იქნება, მაგრამ ეს ტრენინგი იქნება მათთვის ფასიანი, რა თქმა უნდა, ხო? დღეს არც ერთი ტრენინგი უფასო არ არის. მე ვაკეთებ ასეთ კეთილმნებას, ხშირად ვიყენებ ხოლმე ამ სიტყვას, იმიტომ რომ იუნესკო ახასიათებს თავისი კეთილმნებით აქციონერებისთვის, პარტნიორებისთვის, ინვესტორებისთვის რაღაცა გააკეთოს. აი ამ პანდემიაში ძალიან ბევრი საჩუქრები გააკეთა და ასე შემდეგ, ხო? ჩემი მხრიდან ეს რა ხან, ჩემი რესურსია, ჩემი ცოდნის რესურსი. მე შემიძლია უანგაროთ მივცე იმ ადამიანებს, თვითონ არიან აქტიურები, ისევე როგორც მე ვარ აქტიური ჩემს საქმეში. ამიტომ მე მათ ამას უკეთებ უფასოდ. მაგრამ თუ მაგალითად არ არიან ინვესტიციაში და არც უნდა და ხვალაც არ გააკეთებენ, თქვა სანამ ტრენინგები დაიწყება, ხო? არც ეს არ არის პრობლემა. ეს არის პროფესიონალური კოუჩინგის თემები და მე ამ თემებს მათთვის რა თქმა უნდა ეს იქნება ფასიანი. და საიტზე მე თქვენ გაგაგზავნით ჩემ საიტზე და ნახეთ ოფიციალურად ყველაფერს აწერია იქ თავის ღირებულება და თემებიც იქნება და ყველაფერს გამოვაქვეყნებ ასე თქვა. დღეს ახლა ამ სემინარებშიც ნამდვილად არ მქონდა გამზადებული ეს ინვოისი, რომ თქვენთვის მომეწოდებინა და გამოვაქვეყნებ ჯგუფებში და თუ კი ვინმე საინტერესებს, გადმოგცემენ, რა თქმა უნდა, დღეს ვინც მესწრება, ყველა პარტნიორია, როგორც მე ვიცი, იმიტომ რომ არა პარტნიორები ამ ტრენინგებზე არ ესწრებიან ხოლმე, თუმცა თუ ვინმე ესწრება, მე მგონი რომ ძალიან ბევრ სიკეთეს და სიახლეს გაიგებდა და მოისმენდა. ასე რომ ასე მეგობრებო, ამით მინდა დავასრულოთ დღევანდელი ტრენინგი. დაგემშვიდობოთ, დიდი მადლობა ყურადღებისათვის, რომ დაესწარით და ჩემთან ერთად იყავით. წარმატებებს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე, კარგად წარდებოდეთ.